საღამომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა სამშენებლო კომპანია სვეტის ხელმძღვანელი პირები დააკავა ინფორმაციისთვის. დეველოპერული კომპანია სვეტის მენეჯმენტ ერთობლივი განცხადების საფუძველზე 2018 წლის 29 მაისს გამოძიება დაიწყო აღნიშნული კომპანიის მიერ მშენებარე საცხოვრებელი ბინების შესაძენად მოქალაქეთა მიერ გადახდილი დიდი ოდენობით თანხების მითვისების ფაქტზე. საქართველოს ბიზნეს ასოციაცია მოქმედი ხელისუფლების მიერ ბიზნესის ზეწოლის ფაქტებს ვერ იხსენებს. ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ირაკლი ასლანიშვილი ამბობს, რომ მათი წევრი კომპანიების მიმართ მთავრობის მხრიდან ჩარევა ზეწოლის პრეცედენტებს ადგილი არ აქვს. სალომე მეცხვარიშვილი გვერდება ეთერში, რომელიც ბიზნესმენების და პრემიერის შეხვედრას ესწრებოდა. სალომე, საღამომშვიდობის. მამუკა ბახტაძისა და საქართველოს ბიზნეს ასოციაციის წევრებთან შეხვედრაზე მედიის ინტერესის საგანი დღეს ერთი იყო, არის თუ არა ზეწოლა ბიზნესზე ხელისუფლების მხრიდან, რაზეც ბოლო რამდენიმე დღეა აქტიურად საუბრობს ომეგა ჯგუფის დამფუძნებელი ზაზა ოქუაშვილი. დღევანდელ შეხვედრაზე, რომელსაც 70-მდე კომპანიის წარმომადგენელი ესწრებოდა, ბიზნესმა მსგავსი შემთხვევები ვერ გაიხსენა. კერძო სექტორის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ხელისუფლების მხრიდან ბიზნესზე ზეწოლაზე არაფერი სმენიათ. ჩვენ პრობლემებს ვხედავთ. პირიქით, გვაქვს ძალიან კარგი კომუნიკაცია ხელისუფლებასთან. პრობლემები ყოველთვის იქნება, მაგრამ ვერ ვხედავთ იმას, რომ არის რაღაცა ზეწოლა, შევიწროებები და ასე შემდეგ. რაც შეეხება ჩვენ ინდუსტრიას, შემიძლია გულწრფელად გითხრათ, რომ აქ მსგავსი ტიპის ზეწოლები არ არის და ყოველ შემთხვევაში იმედი გვაქვს, რომ მსგავსი რამე არ იქნება. სამწუხაროა ის ფაქტები ჩვენ რაც გვესმის, მაგრამ მე მინდა ერთი რამე გითხრათ, რომ ეს არ წარმოადგენს ბიზნესის და ბიზნესის დიდი ნაწილის თემას და საკითხებს. ჩვენ ეგეთი შემთხვევა არ ქონია, ჩემთვის იყო ძალიან გასაკვირი, როცა თქვა მეც მოვისმინე. მე ერთ რამეს გეტყვით, რომ ნებისმიერი საკითხები და თემები როცა იარსებებს, უნდა ესწრებოდეს სამართლებრივი გზით. შეხვედრის დასრულების შემდეგ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ჟურნალისტებთან კომენტარი არ გააკეთა და მხოლოდ ბიზნესთან შეხვედრაზე გამოსვლით შემოიფარგლა. შეხვედრასთან დაკავშირებით კომენტარი არც ეკონომიკური გუნდის მინისტრებს გაუკეთებიათ, რომლებიც ასევე ესწრებოდნენ ღონისძიებას. რაც შეეხება თავად ბიზნესის მხრიდან პრემიერთან დასმულ საკითხებს, როგორც აღმოჩნდა, საუბარი შეეხო საფინანსო რეგულაციებს, რომელიც საბანკო და მიკროსაფინანსო მიმართულებით ამოქმედებულია ან უნდა ამოქმედდეს. ბიზნეს ომბუდსმენის ინფორმაციით, კერძო სექტორმა დააყენა შრომის ინსპექციის მიმართულებით გარკვეული პრობლემური საკითხებიც. მხოლოდ ასე ვთქვათ, კარგი კლიმატი და თავისუფალი ასე ვთქვათ, საინვესტიციო გარემო საკმარისი არ არის. აქ სჭირდება მთავრობისა და კერძო ბიზნესის ინტენსიური მუშაობა, რომ ეს ინვესტიციები იყოს ასე ვთქვათ, შემდგარი და ეკონომიკურად მიზანშეწონილი. აქედან გამომდინარე, რომ ენერგეტიკა არის გრძელვადიანი ინვესტიცია, ეს არის აწლეულების ინვესტიცია და ინვესტორს თუ არ იქნება გარანტია, რომ იმ ელექტროენერგიას, იმ ხესით, რომელსაც ააშენებს, გაყიდის, ბუნებრივია ის ინვესტიციას არ განახორციელებს. ამიტომ ჩვენი მიზანი არის, რომ შევქმნათ ისეთი საინვესტიციო გარემო, რომ ინვესტორებს კონდეთ ძალიან დიდი мотиваცია, რომ მიიღონ მონაწილეობა ჩვენ ელექტროობიექტების მშენებლობაში. იყო საუბარი შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონთან დაკავშირებით, იყო საუბარი უცხოელებზე მიწის გასხვისებასთან დაკავშირებით, იყო საუბარი თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონთან დაკავშირებით, იყო ძალიან ბევრი კონკრეტული кейსი, რომლებიც კონკრეტულ კომპანიებს გააჩნიათ სხვადასხვა უწყებებთან მიმართებაში. იყო ენერგეტიკულ საკითხებზე საუბარი და იყო გარკვეული რეგულაციებზე, რომლებიც დაგეგმილია ქვეყანაში, ზოგი ევროპასთან ვალდებულებების ნაწილში, ზოგი იმ პოლიტიკის ნაწილში, რომელიც გაცხადებულია ქვეყნის ხელისუფლების მიერ. ჩვენ დღეს კითხვა დავსვით, არის თუ არა საქართველოში გაზრდილი კორუფცია, რაზეც რამდენიმე დღის წინ ესტონელმა ინვესტორმა ოლეგ ოსინოვსკიმ BMG-სთან ისაუბრა. საქართველოს ბიზნეს ასოციაციაში ამბობენ, რომ არც ამ მიმართულებით არის პრობლემები, თუმცა ხშირ შემთხვევაში პრობლემებს ბიუროკრატია ქმნის. ხშირად ხდება ისეთი საკითხების, თქვათ, სხვა ჭრილში გადატანა უფრო დაკავშირებულა ბიუროკრატიასთან და შემდეგ უფრო მოლოდინებთან, ან თქვათ, მსგავს შეფასებებთან. აქაც ამოგიეთ შემიძლია გითხრათ, რომ ასოციაციის ჭრილში მსგავს საკითხების დაფიქსირება ჩვენთან არ მოხდება. მოკლედ პრობლემები არის და სულ იქნება, ასეთია ბიზნესის განწყობა, თუმცა როგორც შეხვედრიდან გამოიკვეთა, მათთვის მთავარი ამ პროცესში მთავრობასთან კომუნიკაცია ჰქონდეთ, კერძო სექტორის მხრიდან გაკეთებული განცხადებებიდან კი რჩება შთაბეჭდილება, რომ ისინი ამ კომუნიკაციით კმაყოფილები არიან. მადლობა სალომე მეცხვარიშვილს, განვაგრძობთ ეთერს. აგვისტო არის ნელი თვე და ამაში პრობლემას ვერ ვხედავთ, რომ აგვისტოში ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი იყო 2%, ასე უპასუხო საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი
მინისტრმა გიორგი ქობულიამ BMG-ს კითხვას, რომელიც აგვისტოში დაფიქსირებული 2%-იანი ეკონომიკური ზრდის მიზეზებს შეეხებოდა, რატომ ვერ ხედავს საგანგაშო მდგომარეობას ეკონომიკური ზრდის 2%-იან ტემპში გიორგი ქობულია და რა გეგმები აქვს მთავრობას ეკონომიკური ზრდის დასაჩქარებლად. თელარ გელანტიამ დასვა კითხვები ეკონომიკის მინისტრთან თელარ საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ვექა დიახ გიორგი ქობულიასთან ერთგვარი ბლიც ინტერვიუ გამოგვივიდა დღეს მთავრობის ხდომის შემდეგ დამთავრებულ პრესკონფერენციაზე. მინისტრი აცხადებს, რომ მხოლოდ ერთი თვის 2%-იანი ზრდით არ უნდა ვიმსჯელოთ, მისი თქმით ხელისუფლების მიზანია 5%-იანი ზრდის მიღწევა წლიურად და საკმაოდ დარწმუნებული ნაბიჯებით მიდის ამ მიზნამდე მთავრობა. ამასთან ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ ზოგიერთ შემთხვევაში შესაძლებელია ეკონომიკური ზრდა იყოს 7%, ხან 8%, ხან 3 და 2-ც კი. რაც შეეხება მიზეზებს, რამაც აგვისტოში ეკონომიკის მხოლოდ 2%-იანი ზრდა გამოიწვია, გიორგი ქობულიაც მთავარ მიზეზებს შორის ასახელებს სამშენებლო სფეროში რეგულაციებს, მაგრამ ირწმუნება, რომ ეს რეგულაციები მთავრობამ გააზრებულად შემოიღო და შესაბამისად შედეგიც მათთვის მოულოდნელი არ ყოფილა. მოხდა 2%-იანი ზრდა, თუ გაინტერესებთ კონკრეტული მიზეზები, თქვენ პრაქტიკულად ისინი დაასახელეთ. ეს იყო არა მოულოდნელი, არამედ მოსალოდნელი. იმიტომ რომ ჩვენ ვიცოდით, რომ ექნებოდა გავლენა მშენებლობის ნებართვების გაცემის ტემპის შენელებას და ეს ჩვენ გავაკეთეთ გააზრებულად, ვიცოდით, რომ ამას ექნებოდა ზემოქმედება ეკონომიკურ ზრდაზე, მაგრამ როგორც ჩვენ ბევრჯერ ვილაპარაკეთ, ჩვენ ეკონომიკის ზრდის გარდა კიდე გვინდა რომ ნორმალურ პირობებში ვიცხოვროთ და ქალაქი გავდეს ქალაქს. ამიტომ ჩვენ გავაჩერეთ რაღაც რაოდენობით ლიცენზიები, ჩვენ ამ ეკონომიკური ზრდის დაკლებას დავაკომპენსირებთ სხვა რაღაცებში. გიორგი ქობულიას დღეს ფიზიკურ პირებზე სესხის გაცემის ახალი წესით შევაფასებინეთ, რომელიც ბანკებისთვის ერთ თვეში 1 ნოემბრიდან ამოქმედდება. მინისტრს ვკითხეთ, ფიქრობს თუ არა, რომ ეს რეგულაციებიც შეამცირებს დაკრედიტებას და შესაბამისად მოხმარების შემცირება კი შესაძლოა ნეგატიურად აისახოს ეკონომიკის ზრდის ტემპზე. მით უმეტეს ბანკები ღიად აცხადებენ, რომ რეგულაციის შედეგად ფიზიკურ პირებს სესხებზე წვდომა გაურთულდებათ. ჩვენ ძალიან გააზრებული პოლიტიკა გვაქვს, ამასთან დაკავშირებით ბანკებთან ვაგრძელებთ კონსულტაციებს და ჩვენ არ გგონია, რომ ეს ძლიერ იმოქმედებს ეკონომიკაზე, ჩვენ რაც გვინდა გავაკეთოთ ამ რეფორმებთან დაკავშირებით, რომ ჩვენ გვინდა უფრო პასუხისმგებლიანი, ისე თქვა, დაკრედიტების პრაქტიკები შემოვიღოთ. რაც არის შემოვული ყველა ქვეყანაში. რომ ადამიანი რომ მოდის ბანკში და კრედიტს რო აიღებს, იმ დაწესებულებამ უნდა შეუმოწმოს ამ ადამიანს აქვს იმის საშუალება, რომ ეს კრედიტი გაისტუმროს, მერე თუ არა. ანუ პასუხისმგებლობით უნდა მოექცეს და არა ისე, როგორც იყო აქამდე, რომ მანქანით შედიოდნენ სოფლებში და არ იგებდნენ კრედიტებს. რთულია ცალსახად დავეთანხმოთ ეკონომიკის მინისტრს, როცა ეგრეთ წოდებული გაფუჭებული სესხების სტატისტიკა მაღალი არაა ქვეყანაში. მოკლედ, გიორგი ქობულია უკვე შემდეგ თვეებში 2%-იან ზრდას არ ელოდება, მაგრამ ამბობს, რომ ყოველთვიურ სტატისტიკას არ უნდა ვსდიოთ. მთავარია ჩავატაროთ სისტემური რეფორმები, რაც მისცემს საქართველოს ეკონომიკას საშუალებას სისტემატურად გაიზარდოს, აცხადებს ეკონომიკის მინისტრი. ასევე გიორგი ქობულიას ინფორმაციით მთავრობა წარმოუდგენელი მასშტაბის გადამზადების პროგრამას გეგმავს. ჩვენ შეიძლება 40-50,000 ადამიანი გადავამზადოთ შემდგომი წლების განმავლობაში წელიწადში. ეს არ არის ბიუჯეტი, ეს ამაში გვეხმარებიან დონორები და კერძო კომპანიები. იქნება მასობრივი პროგრამა ტექნიკური გადამზადება. სოფლიო ბანკი და მისი ინსტიტუტები, ისეთი როგორც არის საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია, ისეთი ინსტიტუტები როგორც აზიის განვითარების ბანკი, ევროპის რეკონსტრუქციის განვითარების ბანკი, გერმანიის მთავრობა, KfW, ბატონო? როდის იგივე მოვიდა პრაქტიკულად ახლა. ეს იგივე ახლა და 2013 წლიდან თქვენ დაინახოთ როგორი მასშტაბური პროგრამები იქნება ამასთან დაკავშირებით. თუ იქნა ხილული და ეფექტიანი ეს პროგრამები ბუნებრივია აუცილებლად დავინახავთ. თელარა მე იმედი მაქვს რომ და დარწმუნებული ვარ თუ არაეფექტური და უხილავი იქნება, შენ მაინც მაგასაც აუცილებლად დავინახავთ და შევაფასებთ. დიდი მადლობა თელარა გელანტიას, განვაგრძობთ ეთერს. მას შემდეგ რაც თბილისის მერიამ არქიტექტურის სამსახურის ორგანიზაციის დასრულების შესახებ განაცხადა, დაახლოებით 5 თვე გავიდა. ორგანიზაციის ერთ-ერთი მიზანი სამშენებლო ნებართვების გაცემის პროცესის გამარტივება იყო. საქმის კურსი დაინტერესდა, რა შეიცვალა დეველოპერებისთვის, მათ დავით ჯალაღონია
საუბრა დავით საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა საკადრო და სტრუქტურული ოპტიმიზაციის ასევე სამშენებლო ნებართვების გაცემის სისტემაში ცვლილებების შემდეგ დღეს კერძო სექტორის წარმომადგენლები ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ ბიუროკრატიული ბარიერები მერიაში ისევ რჩება. მაგალითად, კომპანია არსის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ამის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი სამშენებლო ნებართვების განახლებული სისტემაა, რომელსაც დოკუმენტების დამატებითი რაოდენობაც მოჰყვა. ისე მშენებლობის ნებართვების გაცემის მართულებით მიმაჩნია რომ არსებობს მეტი ბიუროკრატია და ეს გასაძლევი ერთობლივად. ანუ ისე მერიასთან ერთად, იმიტომ რომ აქ მნიშვნელოვანია ხოლმე არა ან მხოლოდ დეველოპერების და მხოლოდ მერის პოზიცია, რა ერთობლივი მუშაობის შედეგი, სტანდარტის აწევა მივესალმებით არავითარ შემთხვევაში არ მივესალმებით ბიუროკრატიის გაზდას. გართულება და გამკაცრება სხვადასხვა რამეა. სიმკაცრე ერთად თქვენ სტანდარტებს ზემოთ, ანუ 3-იანზე სწავლობთ, ახლა 5-იანზე გინდათ რომ ისწავლოთ, ხო პრინციპს გეუბნებით. მაგრამ გართულება არის რომ ბევრი დოკუმენტი გჭირდება. როცა ბევრი ბიუროკრატია გჭირდება, როცა ერთი ფანჯის პრინციპი ირღვევა. იმისთვის რომ სამშენებლო ან სხვა ტიპის ნებართვის მიღება არ გაჭიანურდეს, დეველოპერები ფიქრობენ, რომ საჭიროა მერიაში არქიტექტორების მომსახურების სისტემის გადახედვა. კერძოდ, როგორც ბეჟან წახაძემ ჩვენთან საუბრისას განაცხადა, მან ქალაქის მერს ბოლოს შეხვედრაზე არქიტექტურის სამსახურიდან დოკუმენტების დაჩქარებული წესით მიღების სერვისის ამოქმედება შესთავაზა, რაც მშენებლებისთვის ფასიანი იქნება, თუმცა ეს კერძო სექტორს უღირს. რამდენად გაითვალისწინებს მერია კერძო სექტორის ამ შეთავაზებას, ეს უცნობია. სამშენებლო ნებართვის მიღების პროცედურებზე კერძო სექტორის შენიშვნებთან დაკავშირებით ჩვენ არქიტექტურის სამსახურიდან გსურდა განმარტების მიღება, თუმცა სამსახურის უფროსი მივლინებაშია. როგორ აისახა სამშენებლო ნებართვების რაოდენობაზე თბილისში განაშენიანებაზე არსებული შეზღუდვები და არქიტექტურის სამსახურის რეორგანიზაციას 2018 წლის შედეგებით გამოჩნდება, როცა სრული სურათი გვექნება ნებართვების რაოდენობის შესახებ. საქსტატის ბოლო მონაცემებით კი, რაც წლის პირველი ნახევრის სურათს ასახავს 2017 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით თბილისში გაცემული ნებართვების შესაბამისად სამშენებლო ფართობის მოცულობა დაახლოებით 12%-ით შემცირდა. უფრო კონკრეტულად სამშენებლო ნებართვების რაოდენობა სავაჭრო ობიექტებზე, ავტოგასამართ სადგურებზე, კაფე-ბარებსა და რესტორნებზე, კულტურის დაწესებულებებზე, სპორტულ ნაგებობებზე, სასტუმროებზე, სასწავლო დაწესებულებებზე, აფთიაქებსა და ჯანდაცვის ობიექტებზე, ასევე სამრეწველო და სასაწყობე შენობებზე შემცირდა. აღსანიშნავია, რომ ამ ფონზე მცირედ, მაგრამ მაინც გაიზარდა საცხოვრებელი სახლების ასაშენებლად ნებართვების რიცხვი. საქსტატს განახლებული ინფორმაცია ნებართვების რაოდენობის შესახებ ოქტომბრის ბოლოს ექნება. ბექა. მადლობა, ეს იყო დავით ჯალაღონია. თბილისი არბიტრაჟის დღეებს უმასპინძლებს ღონისძიება 4 ოქტომბერს, ანუ ხვალ იხსნება და მისი მონაწილეები საერთაშორისო არბიტრაჟში ახლა დამკვიდრებულ მიდგომებზე, თანამედროვე ტექნოლოგიებზე და ციფრულ და ონლაინ არბიტრაჟზე იმსჯელებენ და არა მარტო ღონისძიებაში მონაწილეობენ სხვადასხვა ქვეყნის წარმატებული არბიტრები და იურისტები, მათ შორის 40-მდე საერთაშორისო არბიტრაჟის სპეციალისტი და მოსამართლე. კონფერენციის ორგანიზატორია საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატასთან არსებული საქართველოს საერთაშორისო არბიტრაჟო ცენტრი, კონფერენციის მხარდამჭერები არიან ევროკავშირი და გაეროს განვითარების პროგრამა. მეტ დეტალს საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტი ნინო ჩიკოვანი გვეტყვის. საღამომშვიდობის გალბატონ ნინო, მადლობა პირველ რიგში რომ ხართ საქმის კურსის სტუმარი. დასაწყისში მინდა კითხოთ ასე დაემთხვა ალბათ, თუმცა მე არ მომბ იმას რომ ამ თემას როდესმე აქტუალურობა დაუკარგავს არბიტრაჟის საკითხს და ზოგადად აი ამ მიდგომებს ინვესტორებისთვის ან ზოგადად ეკონომიკისთვის, მაგრამ დღეს პრემიერმა გააკეთა განცხადება, რომ საერთაშორისო სავაჭრო პალატის არბიტრაჟი დაფუძნდება საქართველოში. ეს რას ნიშნავს დასაწყისში, რომ განმარტოთ ეკონომიკისთვის, ინვესტორებისთვის რა სიგნალია და არის თუ არა ეს უმაღლესი თამასა, რადგან მამუკა ბახტაძემ გააკეთა აქცენტი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ გადაცემაში მოწვევისთვის. საქართველოს მთავრობა ხარს უჭერს არბიტრაჟის ინსტიტუციის განვითარებას ქვეყანაში, ვინაიდან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, როგორც ინვესტორების მოსაზიდად, ასევე თვითონ ქვეყანაში დავების განხილვის ალტერნატიული მექანიზმის ჩამოსაყალიბებლად, რასაც არბიტრაჟი თავაზობს და არბიტრაჟი იცით, რომ საერთაშორისო პრაქტიკაში არის მიღებული როგორც კომერციული დავების გადაწყვეტის ბევრად უფრო მოქნილი მექანიზმი და ბიზნესისთვის ძალიან ხელსაყრელი მექანიზმი სასამართლოსთან შედარებით მას ბევრი უპირატესობები აქვს ქვეყანაში კანონმდებლობა მდგომარეობას თუ გავითვალისწინებთ რომელიც დღეს საქართველოს სასამართლოებშია გადატვირთულობასაც თუ გავითვალისწინებთ რა თქმა უნდა ეს არის ერთ-ერთი გზა რომელიც ამ განტვირთვას გამოიწვევს საქართველოს
კანონმდებლობა, ანუ არბიტრაჟის შესახებ კანონში შესულია ცვლილებები და ეს ჩვენი კანონმდებლობა უფრო დაუახლოვდა უნსიტრალის მოდელური კანონის მოდელს. თვითონ უნსიტრალი ეს გახლავთ გაეროში საერთაშორისო სამართლის კომისია, რომელიც მუშაობს ზოგადად მთელ მსოფლიოში არბიტრაჟის, როგორც საინვესტიციო არბიტრაჟის, ასევე კომერციული არბიტრაჟის რეფორმებზე, პროცედურების ჩამოყალიბებაზე და კანონმდებლობის შემუშავებაზე. ანუ ეს ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯია, რომ ჩვენი კანონმდებლობა ჰარმონიზირებაში მოდის უნსიტრალის მოდელურ კანონთან, ასევე ის მემორანდუმი, რომელიც დღეს პრემიერ-მინისტრის მიერ იქნა დაანონსებული და ზოგადად პრემიერ-მინისტრის განცხადება, რომ საქართველო უნდა გახდეს არბიტრაჟის რეგიონული ჰაბი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის. კიდევ ვიმეორებ, რომ ეს ამ ინსტიტუციის არსებობა ქვეყანაში არის ერთგვარი გარანტია ინვესტორისთვის, რომ აქ ეს არის გზავნილი და არა მარტო ის, რომ ეს ჩამოყალიბდეს იმისთვის, რომ იყოს საერთაშორისო არბიტრაჟი, ხო? არა, ეს არის გზავნილი, ეს არის თვითონ საინვესტიციო კლიმატის გაუმჯობესების ერთ-ერთი მაჩვენებელი, ეს არის ასევე განსაზღვრული ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში და საქართველოს აქ ძალიან კარგი შანსი, რომ რეგიონში გარდაიქმნას საარბიტრაჟო ჰაბად, მით უმეტეს ასეთი მხარდაჭერის პირობებში, რომელიც ხორციელდება თვითონ სახელმწიფოს. არბიტრაჟის დღეებზე ვისაუბროთ, აი ეს დღეები რა ფორმით უწყობს ამ ინსტიტუციის განვითარებას ხელს საქართველოში, რა იქნება მთავარი თემები, მოკლედ რომ ჩამოაყალიბოთ და რა დახვდებათ იქ მისულ დამსწრე ადამიანებს საზოგადოებას ამ დღეების განმავლობაში. ხვალ იმართება, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, უკვე მეხუთედ თბილისში საერთაშორისო საარბიტრაჟო დღეები. რეგიონში ეს არის ყველაზე ფართომასშტაბიანი კონფერენცია, რომელიც ყოველწლიურად იმართება და რომელსაც ორგანიზებას უწევს სავაჭრო სამრეწველო პალატასთან არსებული საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრი. ამ ცენტრის ორგანიზებით ხდება ეს საარბიტრაჟო დღეები, რომელსაც ძალიან წარმომადგენლობითი მონაწილეები ყავს. უცხოეთიდან ჩამოდის ბევრი ცნობილი არბიტრი და ამ სფეროს ექსპერტი, ასევე მოხდება ძალიან მნიშვნელოვანი ხელისმოწერა მემორანდუმზე, ანუ ვენის საარბიტრაჟო სასამართლოსთან, რომელიც ფუნქციონირებს ვენის ეკონომიკურ პალატასთან, მოეწერება ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს ხელი. ეს არის იმ მემორანდუმის იდენტური, რომელიც ჩვენ მოწერილი გვაქვს ჰააგაში მდებარე საერთაშორისო საარბიტრაჟო სასამართლოსთან და ეს ორივე მემორანდუმი გულისხმობს, რომ ორი ძალიან წარმომადგენლობითი და ცნობილი საარბიტრაჟო სასამართლო ვენის და ჰააგაში მდებარე თავისი საქმეების განხილვის დროს რეგიონში, ანუ ჩვენს რეგიონში გამოიყენებს სწორედ საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატასთან არსებულ საერთაშორისო საარბიტრაჟო ცენტრს, რაც არის თანამშრომლობის ძალიან კარგი ნიმუში. კი ბატონო, წარმატებები მინდა გისურვოთ, სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს სასაუბრო, კიდევ შეიძლება კი არა და არის ამ თემაზე ბევრი, მაგრამ წარმატებები მინდა გისურვოთ საარბიტრაჟო დღეების მიმდინარეობისას. ნინო ჩიქოვანი იყო ჩვენთან ერთად, მადლობა მას გადაცემაში სტუმრობისთვის. და გადაცემის ბოლოს სამუშაო საათები დასვენება, შვებულება და შრომის სამართალთან დაკავშირებული საკითხები, რომელიც ყოველდღიურად არა, მაგრამ პერიოდულად გვჭირდება და გვაწუხებს. სამართლის საქმის კურსის დრო დადგა, სადაც ქეთი ბუაძე თანაწამყვანთან და სტუმართან ერთად სწორედ ამ თემაზე ისაუბრებს. გიტოვებთ რუბრიკას და გემშვიდობებით, ხვალ შეხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის. გამარჯობა. ჩვენ ისევ ეთერში ვართ. სამართლის საქმის კურსი, კვლავ ახალ სეზონზე, ახალი თემებით თქვენთან არის. ჩვენ სწორედ იმ თემებს წამოვწევთ ამ სეზონზე, რომელიც ნამდვილად მნიშვნელოვანია, რომელიც თქვენ გაწუხებთ და რომელთა გადაჭრაში ჩვენ დაგეხმარებით ამ ჩვენი შეხვედრებით. ჩვენი თანაწამყვანი მინდა გაგაცნოთ, ეს გახლავთ ნიკოლოზ შეყილაძე, რომელსაც თქვენ იცნობ რამოდენიმე გადაცემიდან, ეს გახლავთ შრომის სამართლის და ასევე მომხმარებელთა უფლებებთან დაკავშირებით, ადვოკატი, იურისტი.
და სოფო ჩაჩავა, რომელიც New Vision უნივერსიტეტის სამართლის პროფესორი გახლავთ. მე მინდა ასევე გითხრათ, რომ ეს გადაცემა ამ გადაცემას წარმოგიდგენთ BMG. დღეს ჩვენ ჩვენს დაპირებას შევასრულებთ, რაც მაყურებელს მივეცით და რაც გახლავთ შრომის სამართალთან დაკავშირებით კიდევ უფრო სიღრმისეული საკითხების განხილვა და ეს გახლავთ შრომის სამართალში დროის საკითხი, ანუ რა დრო არის სამუშაო დრო, დასვენების დრო, შვებულება და მასთან დაკავშირებული საკითხები. ასევე ვიმსჯელებთ და ვისაუბრებთ შრომის უსაფრთხოებაზე, შრომის პირობებზე და დღეს ჩვენ სწორედ ამისთვის ვართ აქ. გამარჯობა, მადლობა რომ დღეს ჩვენ ამ გვალ მაგიდასთან ჩაიზე შევიკრიბეთ და რა თქმა უნდა კვლავ სასტუმრო მუზეუმიდან გესაუბრებით. მივესალმებით მაყურებელს. თემატურია ალბათ ის რომ შვებულებიდან დავბრუნდით ყველანი და შვებულებით შეგვიძლია გავაგრძელოთ საუბარი და ვთქვათ რა არის შვებულების უფლება, როდის წარმოიშვება ის, რამდენი ხანი შეიძლება გაგრძელდეს და ვინ შეიძლება ისარგებლოს, ხო? სოფოს შეგვიძლია ვთხოვოთ პირველი კომენტარი. კი ბატონო. მოგესალმებით მეც და შვებულებასთან დაკავშირებით რამოდენიმე საკითხია, რომელიც არის გასათვალისწინებელი. პირველ რიგში ეს არის რამდენი ხანი გვეკუთვნის, რას ნიშნავს ანაზღაურებადი შვებულება, როდის არის ანაზღაურების გარეშე შვებულება და ასე შემდეგ. კანონში არის ძალიან მკაცრად ასე ვთქვათ გაკეთებული ჩანაწერი, რომ შვებულება არ უნდა იყოს 24 სამუშაო დღეზე ნაკლები. ხშირ შემთხვევაში დამსაქმებლები ამას რაღაცა განსხვავებულ ინტერპრეტაციას უკეთებენ ხოლმე ამ ნორმას და კარგია რომ ვიცოდეთ დასაქმებულებმა რა უფლებებით ვსარგებლობთ, ხო? იქვე არის კანონში ჩანაწერი, რომ შესაძლებელია მხარეები განსხვავებულ რამეზე შეთანხმდნენ, განსხვავებულ ვადებზე, თუმცა მნიშვნელოვანია რომ ეს შეთანხმება არ უნდა აუარესებდეს დასაქმებულის მდგომარეობას. შვებულების უფლება ეს არის ყოველწლიური უფლება. როდიდან გვეკუთვნის? შვებულების უფლება მოქმედი კანონმდებლობის მიხედვით წარმოიშვება დასაქმების 11 თვის შემდეგ. ბუნებრივია აქაც გვაქვს დათქმა იმის თაობაზე, რომ შეიძლება მხარეები შეთანხმდნენ, რომ მანამდეც გავიდეს დასაქმებული შვებულებაში. მნიშვნელოვანია ასევე ყურადღებას გავამახვილებდი ფორმალურ მხარეზე, ხო? ეს აუცილებლად უნდა დასტურდებოდეს რაიმე დოკუმენტით, რომ მე მოვითხოვე დამსაქმებლისგან შვებულებაში გასვლა, შეიძლება იყოს ელექტრონული მიმოწერა, წერილობითი განცხადება და ასე შემდეგ, ხო? და იგივე დამსაქმებლის მხრიდანაც ეს უნდა დასტურდებოდეს რომ ან უარი ან თანხმობა აუცილებლად უნდა იკვეთებოდეს დამსაქმებლის ნება. რატოა ეს მნიშვნელოვანი, ხო? ანუ ჩვენ თქვით რომ 24 სამუშაო დღეზე ნაკლები ვერ იქნება და არ შეიძლება იყოს. ანუ სადავო რომ გახდეს და დასაქმებულის რომ შეძლოს თავისი უფლებების დაცვა, მას უნდა გქონდეს მტკიცებულებები იმისა, რომ მიმართა დამსაქმებელს შვებულების მოთხოვნით და დამსაქმებელმა უარი უთხრა. შვებულების უფრო კონკრეტულ სახეებზე რო გადავიდეთ, თუ შეიძლება ასეც უწოდოთ, როგორიც არის ბავშვის დაბადებასთან დაკავშირებით და ვინ არის ამ უფლების სუბიექტი და დღეს საქართველოში როგორ ხორციელდება, ასე ვთქვათ, ამ უფლების გამოყენება დედებისა თუ მამების მიერ. ეს არის დეკრეტული შვებულება, რომელსაც გულისხმობთ, რომელიც თითქოს შრომის კოდექსის მიხედვით ანაზღაურებადი დეკრეტული შვებულებაა. თუმცა ცოტა სპეციფიურია ეს ჩანაწერი, იმიტომ რომ რეალურად ეს ანაზღაურება დამსაქმებლის მხრიდან არ გაიცემა, ეს არის ერთჯერადი კომპენსაცია, რომელიც გაიცემა დეკრეტულ შვებულებასთან დაკავშირებით და ხშირ შემთხვევაში დასაქმებულებს არ აქვთ ინტერესი ან მათი ინტერესები მნიშვნელოვნად ილახება, რადგანაც იმ შემთხვევაში თუ მათი ანაზღაურება არის მაღალი, 1000 ლარის ოდენობა მთლიანად ჯამურად 6 თვის განმავლობაში არ არის მნიშვნელოვანი და ანუ სახელმწიფო რასაც გასცემს, რასაც სახელმწიფო გასცემს. დამსაქმებელი არ არის ვალდებული აანაზღაუროს დეკრეტული შვებულება. ჩვენ გადაცემის ბოლოსაც შეგვიძლია ვთქვათ, ეს ზოგადი რეკომენდაციები, ისევე როგორც შვებულება უნდა წაახალისოს დამსაქმებელმა და მაქსიმალურად ხელი შეუწყოს, რომ თავის დასაქმებულებს მისცეს შვებულება. ანალოგიურად სასურველია, რა თქმა უნდა და ეს ბიზნესის კარგი მმართველობის ნიშანიც არის, როდესაც ის ზრუნავს თავის დასაქმებულზე და დამატებით თუ არის ამის საშუალება დეკრეტულ შვებულებაში ანაზღაურებასაც გასცემს, რისი მაგალითებიც არსებობს, თუმცა შედარებით მწირი. სოფო, სამუშაო დრო, დასვენების დრო, როგორ არის რეგულირებული ჩვენი
სამუშაო დროსთან დაკავშირებით კოდექსით არის განსაზღვრული, რომ სამუშაო დრო არ უნდა აღემატებოდეს კვირაში 40 საათს. თუმცა იქვე არის გაკეთებული ჩანაწერი, რომ სპეციფიკური სამუშაო საწარმოს რეჟიმში ყოფი დამსაქმებლებს უფლება აქვთ, ასე ვთქვათ, რომ 48 საათიანი სამუშაო დრო განსაზღვრონ დასაქმებულებისთვის. ეს დასვენების დღეები არის ჩამონათვალი გაკეთებული შრომის კოდექსში და მნიშვნელოვანია, რომ ამ უქმე, ასე ვთქვათ, დასვენების დღეებში მუშაობაზეც უფრო მეტი სიფრთხილე გამოიჩინოს დამსაქმებელმა. ხშირ შემთხვევაში არის რომ დასაქმებულებს უწევთ დასვენების დღეებში მუშაობა და მათ არ აქვთ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა უფლებებით სარგებლობ. ჩაითვლება თუ არა ეს ზეგანაკვეთურ სამუშაოდ, იმდენად რამდენადაც ეს არ არის კლასიკურად მუშაობა იმ სამუშაო დროც, რაც კოდექსით არის მოცემული და უნდა აუნაზღაურდეს თუ არა, ასე ვთქვათ, უფრო მაღალი ტარიფით ვიდრე ეს კი ბატონო ნიკოლოს. კი, ეს ნამდვილად ესეა, ჩაითვლება დასვენების ან უქმე დღეებში მუშაობა ზეგანაკვეთურ სამუშაო და ანაზღაურდება გაზრდილი ოდენობით. კოდექსი არ გვეუბნება ზეგანაკვეთური სამუშაოს მხოლოდ პრინციპზე საუბრობს, რომ ეს უნდა იყოს ხელფასის საათობრივი განაკვეთის გაზრდილი ოდენობა, თუმცა რამდენით ამაზე აღარ არის საუბარი და ისე მხარეთა მოლაპარაკების საგანი შეიძლება იყოს. ბუნებრივია, ანუ ეს უნდა ხელშესახების ზრდა უნდა იყოს და აქ არა საუბარი 1 თეთრზე და 5 თეთრით საათობრივი განაკვეთის გაზრდაზე, რასაც ასევე მიმართავენ, არის ამის პრაქტიკა ქართულ შრომის ბაზარზე. ისეც საინტერესოა, შეიძლება რომ რაღაც ლოგიკური რაოდენობა არსებობდეს უქმე დღეების, რაც ბუნებრივია რაღაც მეცნიერული გამოთვლებიდან გამოდის, რომ ეს ადამიანისთვის აუცილებლად როგორც 40 საათი ვამბობთ, ისე პირობითად რაღაც 20 დღე წლის განმავლობაში უნდა დაისვენოს და მე უკვე იგივე ის ჭარბი თუ ნაკლები შეგვიძლია ამითაც დავარეგულიროთ, ხო? თუმცა 40 საათი ახსენეთ და გამახსენდა ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც არის ჩვენს კოდექსში. გათვალისწინებულია ზეგანაკვეთური სამუშაოების შესაძლებლობა, რომელსაც როგორც ნიკოლოზმა ახსენა, გაზრდილი ტარიფით ანაზღაურდება, არ არის გათვალისწინებული ტარიფი, თუმცა საერთაშორისო პრაქტიკა არის ესეთი, რომ მინიმუმ 25%-ით მეტი მაინც უნდა იყოს. სხვა შემთხვევაში გაზრდილად არ ჩაითვლება და არის მოსაზრებები, რომელიც მოკლებულია, ვთქვათ, რაღაცა დასაბუთებას, რომ ერთი თეთრითაც თუ გაზარდეთ, თორმე გაზრდილია, არ არის დაფუძნებული, ასე ვთქვათ, საერთაშორისო პრაქტიკას არანაირად და იმავდროულად პრობლემურია ეს საკითხი, რომ ზეგანაკვეთურ სამუშაოზე არ არის არანაირი ლიმიტი. ფაქტობრივად გამოდის, რომ ზეგანაკვეთური სამუშაო შესაძლებელია დაეკისროს დასაქმებულს, შეთანხმდეს და დასაქმება შეასრულოს აბსოლუტურად შეუზღუდავად. სოფომ როგორც აღნიშნა, როდესაც ეს იღებს სისტემატურ ხასიათს და დასაქმებული მუდმივად ზეგანაკვეთურ სამუშაოზე ყავს და ვიღაცასაც შეიძლება უღირდეს ესე მუშაობა და ერთი თეთრთან გაზრდილი ტარიფი მაქვს. ძალიან სამწუხაროა. ეს პირდაპირ არღვევს ამ ადამიანის შრომის უფლებას. მიობათ ამ თემას შრომის ანაზღაურების საკითხი და სამართლიანი ანაზღაურება შრომის კოდექსით. იმიტომ რომ ჩვენ ვახსენეთ ზეგანაკვეთურის ანაზღაურება და თქვით, რომ იქ რაღაც 10 თეთრით თუ ესეთი პირობითი გაზრდები არ ითვლება და ბუნებრივია ერთ სამართლიან ანაზღაურებად ვერ ჩაითვლება, ხო? თუ გვაქვს ესეთი პრინციპული დათქმები ჩვენ შრომის კოდექსში და მე ასევე მინდა შევეხო მართალია ჩვენ არა გვაქვს ჩვენ სისტემაში ჯეჯერობით, მაგრამ მინიმუმი ანაზღაურება დადგენილი ისეთი, რომელიც ევროკავშირში გვაქვს და მოქმედებს. ხო, ანუ შრომის ანაზღაურებასთან დაკავშირებით ჩანაწერი მინიმალურ ზღვარზე არ გვაქვს. საკამათო საკითხია და შეიძლება სხვა დროს ვიკაბათოთ, ეს უნდა იყოს თუ არა, გააჩნია რა პერსპექტივიდან შევხედავთ. ფაქტიურად ჩვენი შრომის ბაზარი ამ მხრივ დერეგულირებულია და დამსაქმებელს და დასაქმებულს შეუძლიათ შეთანხმდნენ სასურველ ოდენობაზე. იცით რითი თქმა მინდა, იმისთვის რომ არსებობდეს რაღაც მარჟები, ასე ვთქვათ, რომ არ მოხდეს ან ძალიან დაბალი ანაზღაურების გადამეტებულზე არ არის ლაპარაკი, ხო? ბუნებრივია იმისთვის რომ დავიცვათ დასაქმებული, იმიტომ რომ შეიძლება ხსმენიათ იგივე ძალიან დიდ სავაჭრო კომპანიებში, ხო, მაღაზიებში შეიძლება არაერთხელ შეხვედრიხათ სტატიას სხვადასხვა ინტერნეტის მეშვეობით, სადაც არის რომ ძალიან დაბალი ანაზღაურები, 200 და 300 ლარი, რაც ფაქტიურად რიგ შემთხვევაში საარსებო მინიმუმის ტოლფასიც კი არის. იმისთვის რომ დავიცვათ ბუნებრივია დასაქმებულები. საკამათო საკითხია. მინიმალური ხელფასის დადგენა საბოლოო ჯამში გამოიწვევს იმას, რომ ეს სამუშაო ადგილები შეიძლება საერთოდ აღარ არსებობდეს, ხო? ანუ შეიქმნება
ისეთი გარემო და ტექნოლოგიური საშუალებები იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ საერთოდ ჩანაცვლოს რაღაცა ტიპის მუშახელი და ეს იყოს გადასული თვითმომსახურებაზე, ხო? მომხმარებელი შევა ნებისმიერ სავაჭრო ობიექტში და თავის თავს მომსახურება ძალიან ბევრ კომპანიაში უკვე დანერგილია, უცხოეთში განსაკუთრებით და პოპულარულია ზუსტად იმიტომ, რომ დამსაქმებელს ეკონომიკურად არ არის გამართლებული ეს, თუმცა რავი, საკამათო ზედმეტ ხარჯს უდესაც ირიდებს, კი ბატონო. ეს ადამიანებთან როცა გვაქვს საქმე, შეცდომის ალბათობაც უფრო მაღალია ვიდრე ტექნიკასთან. თუმცა, ესე ვთქვათ, ის ფორს-მაჟორულ მომენტებში პრობლემის გადაჭრაც უფრო ადამიანს უფრო შეუძლია ვიდრე ტექნიკას, ხო? და ბოლოს მინდა რომ შრომის პირობების დაცვას და შრომის უსაფრთხოებას შევეხოთ მსუბუქად, ჩვენ ამაზე დამატებით კიდევ შეგვიძლია მე უფრო განვავრცოთ, როდესაც ბუნებრივია შრომის ინსპექტორი მისი აპარატი გვეყოლება და უშუალოდ ეს მექანიზმი ამოქმედდება. თუმცა დღეს ჩვენ გვაქვს შრომის უსაფრთხოებაზე კანონი, გვაქვს სია, რომელიც განსაზღვრავს იმ მომეტებული საფრთხის შემცველ საქმიანობების ჩამონათვალს, გვაქვს ამ კომპანიებისთვის ვალდებულება, რომ ისინი რეგისტრირებულები იყვნენ ეკონომიკურ საქმიანობათა რეესტრში და მათი არრეგისტრაცია პასუხისმგებლობასაც უკავშირდება და საჯარიმო სანქციებიც კი განსაზღვრული გვაქვს და ეს ვალდებულება მათ შესასრულებელი აქვთ 2018 წლის სექტემბრის ბოლომდე. თუმცა ჩვენ საუბრობდით ეთერს გარეთ, რომ ასევე ცვლილებათა პაკეტიც არის მომზადებული, რომლის მიხედვითაც აღარ უნდა იარსებოს ამ რეესტრმა მომეტებული საფრთხის შემცველი კომპანიების და ეს პირობები, რომელსაც შრომის უსაფრთხოების კანონი განსაზღვრავს, კი ბატონო, ყველაზე უნდა გავრცელდეს და შესაბამისად რეგისტრაციაც უკვე აზრს მოკლებული არის. თუმცა სოფო ის შრომის უსაფრთხოების პირობები, რაც გნება ჩვენს კანონმდებლობის შრომის კოდექსში თუ საერთაშორისო სტანდარტებიც რაც გვაქვს მაყურებელს თუ შეიძლება რომ ძირითადი პრინციპი რომ თქვათ არის მნიშვნელოვანი რომ დამსაქმებელმა უნდა უზრუნველყოს შრომის უსაფრთხო და ჯანსაღი პირობები დასაქმებულისთვის. ეს ნიშნავს იმან რომ მან უნდა შექმნას პირობები გარემო ისეთი რომელიც არ შექმნის დასაქმებულისთვის საფრთხეებს და იმავდროულად განსაკუთრებული მომენტებული საფრთხის შემცველი ვთქვათ სამუშაო შესრულების შემთხვევაში მნიშვნელოვანია რომ დამსაქმებელმა მიაწოდოს ყველა ინფორმაცია დეტალურად დასაქმებულს იმ შესაძლო საფრთხეების შესახებ, რომელიც შეიძლება ამ სამუშაოს შესრულებასთან იყოს დაკავშირებული. ფაქტიურად სახელმწიფომ დაარეგულირა ის საკითხი, როდესაც თვითონ ბაზარმა ვერ შეძლო, ხო არის კომპანიები, რომლებსაც აქვთ ეს პრინციპები დანერგილი და მათ შორის საყოველთაოდ ცნობილიც ქართულ რეალობაში, რომლებიც ზედმიწევნით იცავენ ამ საფრთხეების ნორმებს, იმაზე მაღალი სტანდარტიც აქვთ ალბათ ვიდრე ეს კანონი გთავაზობს. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ძალიან საჭირო საუბარი შედგა ნამდვილად. მე მინდა ტელემაყურებელს შევახსენო, რომ ჩვენ სწორედ შრომის სამართალთან დაკავშირებული იმ დაპირებული თემებით დავბრუნდით. ჩვენ კიდევ გავაგრძელებთ შრომის სამართალზე საუბარს, ეს იქნება შეწყვეტა შეჩერების საკითხები, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია და კომპენსაციები ასეთ შემთხვევაში უკანონო დათხოვნაზე, ანაზღაურება და ასე შემდეგ. მე მინდა ტელემაყურებელს შევახსენო, რომ ეს გახდათ სამართლის საქმის კურსი, მე ქეთევან ბუაძე გახლავართ ადვოკატი. ეს გადაცემა წარმოგიდგინათ BMG-მ. დიდი მადლობა ნიკოლოს, დიდი მადლობა სოფო და ჩვენ კვლავ ამავე შემადგენლობით დაგიბრუნდებით შრომის სამართლის უკვე დასკვნით ნაწილზე, შრომის სამართლის კოდექსის ფარგლებში. დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. ნახვამდის.